დავით და კონსტანტინეს ქუჩა მდინარე რიონის მარჯვენა მხარეს მდებარეობს და უქიმერიონის მუნიციპალიტეტში შედის. იგი წითელი ხიდიდან იწყება და ბოტანიკურ ბაღთან მთავრდება. ქუჩის დასაწყისი ნაწილი, რომელიც წითელი ხიდიდან ჯაჭვის ხიდამდე გრძელდება, თავდაპირველად რიონის ქუჩად იწოდებოდა. 1921 წლიდან იგი ჩუბინიძის ქუჩის ნაწილი გახდა. 1927 წელს კი მოლოტოვის ქუჩის ნაწილს შეადგენდა. ხოლო 1947 წელს სევასტოპოლის ქუჩის შემადგენლობაში შევიდა. ამავე პერიოდში მას დაემატა ლესელიძის ქუჩის ნაწილი და ბოტანიკურ ბაღამდე გაგრძელდა. დავით და კონსტანტინეს ქუჩა ქუთაისის ერთ-ერთი ძველი ქუჩაა. წლების განმავლობაში იგი საკმაოდ მჭიდროდ დასახლებულ ადგილს წარმოადგენდა. მან დღემდე შემოგვინახა ის სახლები, რომლებიც ძველი ქუთაისის არქიტექტურულ სტილს ატარებენ. წლების განმავლობაში ამ ადგილებში რაჭა-ლეჩხუმიდან მომავალი გზა გადიოდა. როგორც ამბობენ, სწორედ ამ ქუჩაზე გაიარა აკაკი წერეთელმა, როდესაც ქუთაისს ეწვია. აქვე იყო ქალაქის კარიბჭე და საიდუმლო წყარო. მიუხედავად ამისა, რუსეთის მმართველობის პერიოდში ეს ტერიტორია ქალაქის გარეუბნად ითვლებოდა. ქუთაისის ცენტრალურ არქივში დაცული დავით და კონსტანტინეს ქუჩის ფოტოები 1960-70-იან წლებს მოიცავს. ამ პერიოდის ქუჩის იერძახე კარგად ახსოვს მის მაცხოვრებელს, ფოტოხელოვან მალხას ახვლედიანს. მე ხო ჩემი მაცხოვრება მოდის 65 წლით, 1965 წლით. და მაცხოვრებაში როგორი არის? თავისთავად ახლა გეოგრაფიული მდგომარეობა ქუჩას არ შეუძლია.